ეს მეყურებელს გვინდა ვუამბოთ ერთი სიახლის შესახებ. თუკი თქვენ გაინტერესებთ, ასე ვთქვათ, და ყავთ ოთხფეხა მეგობრები, 16 დეკემბერს თბილისის მოლში 25 სხვადასხვა ჯიშის ძაღლების გამოფენა გამართება. ოღონდ ორგანიზატორები გვაფრთხილებენ, რომ ნუ მიხვალთ თქვენს ოთხფეხა მეგობრებთან ერთად, მიბრძანდით ისე და დარჩენ დეტალზე უკვე ჩვენი რუსკას სიუჟეტიდან გავიგებთ. ორზე. საქართველოს ვეტერინართა გაერთიანებული ასოციაციის ინიციატივით ხვალ თბილისი მოლი ძაღლების გამოფენას მასპინძლობს. 2018 წელი ჩინური კალენდრის მიხედვით ძაღლის წლადაა გამოცხადებული და ღონისძიებაც სწორედ ძაღლის წელს მიეძღვნა. გამოფენაზე 20-ზე მეტი ჯიშის ძაღლი იქნება წარმოდგენილი და მათი პერფორმანსი და სხვადასხვა გასართობი აქტივობაც იგეგმება. ჩვენი ასოციაციის ინიციატივით და თბილისი მოლისა და ცხოველებისა და ფრინველების ბაზრის ხარდაჭერით ძაღლების გამოფენას ვაწყობთ 16-ში შაბათს 2 საათი და 5 საათამდე. კონსულტაციას გაუწევს ყველა მოქალაქეს, თავიანთ შეკითხვებს არ დაგვავიწყდეს, რომ ყოველთვის, როდესაც ცხოველი არსებობს ოჯახში, მას ჭირდება დეჰელმინთიზაცია, ანუ პარაზიტებზე დამუშავება, ჭირდება თავისებური მოვლა შენახვის წესი, ვაქცინაციის პირობების დაცვა და ასე შემდეგ. ყველა ამ კითხვას უპასუხებ. ღონისძიებაზე მისული დამთვალიერებლები უფასო კონსულტაციასაც მიიღებენ ვეტერინარებისგან და სფეროს პროფესიონალებთან იმ თემაზე გასაუბრებას შეძლებენ, რაც ძაღლის სახლში ყოლას უკავშირდება. საქართველოს ვეტერინარ ექიმთა გაერთიანებული ასოციაცია უკვე რამდენიმე წელია არსებობს. შაბათს დაგეგმილი პროექტი კი ცხოველის მოვლა შენახვის შესახებ საზოგადოებაში ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. წარმომადგენლები მსოფლიო ვეტერინარული ასოციაციის. ესეც კი თავის მხრივ თითქმის 150 წელია არსებობს. გაერთიანებული არიან სოფიოს ყველა ქვეყნიდან თითქმის 9 მილიონზე მეტი ვეტერინარი. სოფიო ვეტერინარის ასოციაცია ახალ ლოზუნგებს გვთავაზობს. ეხა ყველაზე მნიშვნელოვანი და აქტუალური იყო ანტიმიკრობულ რეზისტენტობაზე, რაც უკვე საქართველოში რა თქმა უნდა ტარდება და ყველამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ როგორც ადამიანებში, ასევე ცხოველებში ანტიბიოტიკების მოხმარებას თავისი წესი აქვს. ყველა ქალაქის, როდესაც ძაღლი ყავთ ოჯახში, აუცილებლად გაითვალისწინონ ის აუცილებელი პროცედურა, რაც ძაღლს უნდა ჩაუტარდეს. ეს ვამბობთ დეჰელმინთიზაციას, ვამბობთ ვაქცინაციას, მაგრამ აუცილებელი პირობა ცოფზე იყოს ყოველი ცხოველი აცრილი. ეს არა მარტო საქართველოს მოთხოვნა, მთელს მსოფლიოში მიღებულია, რადგან ცოფი მომაკვდინებელი დაავადება, ცხოველი იყოს აცრილი. ძაღლის პროფესიონალ მწვრთნელთან ერთად გაწვრთნა კიდევ ერთი თემაა, რაზეც ვეტერინართა ასოციაცია ყურადღებას ამახვილებს და რეკომენდაციას გასცემს. ამბობენ, რომ ვისაც სახლში ძაღლის ყოლა სურს, მან აუცილებლად უნდა მიმართოს მწვრთნელს. ყველა ძაღლს თავისი გონებრივი განვითარება, რა თქმა უნდა, სჭირდება. როდესაც დეკორატული პატარა ზომის ძაღლებია სახლში, მათ ჩვენი ხმა უფრო ესმის და მათთან უფრო მეტი ხშირი კონტაქტი გვაქვს. მაგრამ თუ დიდი მოცულობის ძაღლებია, მასიურებია, დიდი წონის ძაღლებია და ისინი ოთახებში არა, გარე ტერიტორიაზე ცხოვრობენ, მე ვთვლი, რომ აუცილებელია მათი გონებრივი მეტად განვითარება. პროფესიონალი და კარგი მწვრთნელი მას სწორ განვითარებას მისცემს. ვეტერინარო განათლების ამაღლებისთვის სამომავლოდ ასოციაცია კიდევ სხვადასხვა ღონისძიებას გეგმავს. მანამდე კი სტუმრებს ხვალ თბილისი მოლში ელოდებიან. მადლობა რუსუდას, ჩვენ